გამარჯობათ მეგობრებო ხალხის მიმართ. ამიტომ მე დარწმუნ ქვეყანაში მოლაპარაკე პოლიტიკოსებს მიაქვს აქაურ ესე იყავი და აუცილებლად ყველაფერი იქნება კარგად და აუცილებლად შევხვდებით. არა მარტო ამ სკვერში, არამედ ძალიან ლამაზ ქალაქში. ძალიან დიდი მადლობა. და ბევრად უფრო მეტი ხალის. მე მინდა გისურვო წარმატება და წარმატებულები იმიტომ, რომ თუ ვინმე მე ყველაფერს გავაკეთებ თქვენთან ერთად, რომ 15 ივნისს რეალურად დაიწყოს ქალაქის მომდევნო ახალი განვითარების ეტაპი, ამიტომ არჩევანი არის ძალიან მარტივი გასაკეთებელი. ან რეალურად აღვადგენთ ყველა იმ დაწყებულ წამოწყებულ პროექტს, ან რეალურად იმის სასარგებლოდ, რომ ჩავრჩებით იმ მორევში, რომელსაც სტაგნაციის მორევი ქვია. მხოლოდ ნება არის საჭირო პოლიტიკური, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გამოვიჩენთ იმ შემთხვევაში, თუ კი მანდატი გვექნება ნდობის და ეს მანდატი აუცილებლად უნდა გვქონდეს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გახდეს უფრო ხელმისაწვდომი. მიხარია, რომ და ვარ ბედნიერი და 100%-ით ვარ დარწმუნებული და 1%-ითაც არ მეპარება ეჭვი, რომ ნიკა ჩემზე უკეთესი მერი იქნება და ზუსტად ამიტომ ვუჭერ მას მხარს. ის იქნება მერი, რომელიც იქნება ყველა თბილისელის მერი, უკლებლივ ყველა იმ ადამიანის მერი, რომელიც მათ აირჩია და რომელმაც არ აირჩია. სწორედ ნიკასნაირი ადამიანები მოვიდნენ მის რიგებში და ეს არის სიძლიერე, ეს არის მომავალზე ორიენტაცია, ეს არის მომავლის ხედვა.